ძალიან აქტიური ასა პროტესტო ტალღა. მე ჩვენ ვერ ვეწევით ვიდეოებს, რომლებიც ვრცელდება სხვადასხვა თეატრიდან. ასევე პერსონები ავრცელებენ, კონკრეტული ადამიანები, არა რუსულ კანონს, ამ სლოგანს ხომ, ალა რუსულ კანონს. ასე გამოეხმაურა დღეს თეატრულგენეს ჩემი გამონათქომია, ეს მისია. ციტატა, კი. და თქვა მან, რომ აი სტარაკნებივით, რომ ღამე დამიწერეს ტენსილი, სტარაკნებივით. ასე აღიქვამს ის სამოქალაქო აქტივიზმს და ასე შეურაცხყოფას აყენებს საზოგადოებას. რა პასუხს მიიღებენ ისინი და რა არიციან ჯერ? თინა, მე ეს მაინტერესებს თქვენი. კაკისტოკრატია ქვია საერთოდ, როდესაც ყველაზე უარეს ადამიანებს არჩევ ხელისუფლებაში დასასმელად და ეს არის შედეგი, ბოდიში. არა, პრობლემა. ხო, ეს და არიციან და რას მიიღებენ შედეგი? მე ვფიქრობ, რომ კონკურენციაში არიან ახლა ერთმანეთთან, ვინ უფრო მახვილგონივრულად მიაყენებს შეურაცხყოფას საზოგადოებას, იმიტომ რომ ტოლკიანს არ შეუძლია რომ მეორე პლანზე იყოს. არა და მეორე პლანზეა, იმიტომ რომ კახაკალაძე დადის და დილასაღამოს ხალხის სტრებს ეძებს, ხალხის სტრების აღმოჩენით არის დაკავებული, ხალხის სტრების ძახილით არის დაკავებული. ამაზე უარესი რა უნდა დაგვემართოს, როდესაც 2024 წელს საინფორმაციო რევოლუციის სამყაროში ყავს ხელისუფლება, რომელიცაც შეუძლია საკუთარ მოქალაქეებს მხოლოდ იმიტომ, რომ განსხვავებული აზრი გაქვს, მხოლოდ იმიტომ, რომ შენ თავს უფლებას აძლევ, თავისუფლად იფიქრო, იაზროვნო, იმუშაო, ილაპარაკო, შეიძლება რომ გიწოდო ხალხის მტერი. და ესეც აღარ არის საკმარისი. ამ კანონის მთელი ამბავი ხომ რა არის, ნინო? სემბლეში ამ კანონში არაფერი არ წერია იმისგან განსხვავებული, რაც ისე დასაც ისინი ისედაც აკეთებდნენ. ანუ იარნიყის მიკერება, აგენტის ძახილი, ეს ძანჩოლებრივი ამბავია განსაკუთრებით უკრაინაში ომის, რუსული ომის დაწყების შემდეგ ქართული ოცნების მხრიდან, მაგრამ ეხლა ახალი აღმოჩენა აქვს, ახალი ობსესია აქვს, რომ თვითონ კი არ უნდა გეძახონ ხალხის მტერი. მათ კანონი აქვს პარლამენტში რეგისტრირებული, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ, მე გიორგი და ამ ქვეყნის უამრავი 10000-ობით პატრიოტი იუსტიციის სამინისტროში რიგში უნდა დავდგეთ იმისთვის, რომ განცხადება შევიტანოთ, რომელშიც დავწერთ, რომ მე ვარ აგენტი. და მე ამით არ მთავრდება ეს პროცესი. ერთხელ ხო დავწერთ ამ განცხადებას და მივალთ, რა თქმა უნდა, არავინ ამას არ ვაპირებთ, მაგრამ მე ამბობ კანონი რას ამბობს, ხომ? ერთხელ ხო მივალთ იუსტიციის სამინისტროში ამ განცხადებით. ამის შემდეგ სახლში უნდა წამოვიდეთ, დავჯდეთ და დაველოდოთ როდის მოგვივა რაღაცა პასვორდი, რომლითაც უნდა შევიდეთ სპეციალურ ვებგვერდზე, სადაც კიდევ ერთხელ უნდა დავწეროთ, რომ დიახ, გუშინ თუ ვერ გაიგეთ, დღეს კიდევ ერთხელ გიდასტოროთ, მე ვარ აგენტი. და აი ამ რაღაცა თვით აღიარების პროცესში მე უნდა რა თქო იძახონ და ხო და იქ რა თქმა უნდა წერია, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ იქ დავწერთ, იქნება საჯარო გამჭვირვალე და მე იქნება ამ წერილებით სიარული, რომ აჰა, თქვენ ხო ის ადამიანები ხართ, აი გუშინ რომ განაცხადი გაქვთ. ანუ ესეთი უზნეო, ესეთი დაცემული ხელისუფლება, მე მართლა ვერ წარმოვიდგენდი 2010 წელს, 2007 წელს განსაკუთრებით, რომ იმაზე უარესი ხელისუფლება, ოდესმე საქართველოს ეყოლებოდა. ამას უბრალოდ ვერ წარმოვიდგენდი 2007 ნოემბრის ღამეს, აი ესე, არ ვიცი თქვენთან ვიყავით ვისთან მიჯექი სტუდიაში, როდესაც საუბრობდი, ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდი, რომ იმაზე უფრო უარესი ხელისუფლება ოდესმე ამ ქვეყანას ეყოლებოდა და ახლოსაც ვერ მივა. ეს ისეთი ზნედაცემული ადამიანების ჯგუფია, რომ ნამდვილად არ მახსენდება, აი კახათ არ გამაძესაც კი ვერ შევადრე, იმიტომ რომ ის იყო უკიდურესად კორუმპირებული, მაგრამ მასაც კი ჰქონდა რაღაცა ადამიანობის ნაპერწკლები დარჩენილი, რომელიც არაძლევდა იმის საშუალებას, რომ ადამიანებთან პირად ურთიერთობაში ასეთი მასშტაბები დაეპყრო უზნეობის. ალბათ ყველაზე უფრო მეტად ასლან აბაშიძის ხელისუფლების მემკვიდრეები არიან, ვიდრე რომელიმე სხვისი ამ ქვეყანაში და საქართველოში. ამიტომ ძალიან საშიშია ესეთი ხელისუფლება, მათ არ აქვთ ცოდნა. მათ არ აქვთ გამოცდილება. ეს ვიზიტებიც ახლა გიორგიას ამბობდა, ყველაფერთან ერთად იმის შედეგიც არის, რომ ელემენტარული წესები არიციან, არც დიპლომატიის, არც საერთაშორისო პოლიტიკის, არც საგარეო ურთიერთობების, არიციან როგორ უნდა ელაპარაკონ უცხო ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირებს. და ეს რაღაცა გაუგებარი ღირსებით ევროპისკენ და ხო, აი ეს როგორც ტულკიანმა დაწერა გავიმეორე, არის მათი შენი სპორტი არ არის. ასე დაუწერეს მათ ქალაქში გაჩნდა სტენსილები და ამის დამწერებს კულტურის მინისტრმა უწოდა ტარაკანები. ძალიან შარშია ნინო, ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ის არის დღეს და მე მის იცნობ რა მას.
ანუ ჩვენ ხო ვიცით ის როგორი ადამიანია, ამიტომ თავისუფლად შეიძლება წარმოიდგინოს შემდეგი ნაბიჯები მისი რა იქნება. ზოლუხიანი, ზოლუკიანის ასე ვთქვათ, მტკიცე ხელმა, მაგარმა ხელმა იმუშავა. იმუშავა და თეატრები პირველები არიან. იმუშავა, რა თქმა უნდა. კინოს სფერო, თეატრის სფერო. როგორც კი შანსი გამოჩნდა, როგორც კი კრიზისული მომენტი დადგა. წერლები და ასე შემდეგ. მაშინვე აუჯანყდა მას ის საზოგადოება, რომელსაც ის ჩაგრავდა ამ ორი წლის განმავლობაში. და ეს სამბუნებრივი პროცესია.